დღეს განსაკუთრებულად მუსიკალური იქნება ჩვენი გადაცემა, რადგან ეს ეპიზოდი ეძღვნება სრულიად გამორჩეულ, რაღაც თვითმყოფადობით და საოცარი სისავსით მნიშვნელოვან კომპოზიტორს, ქალბატონი ლილიკო ნემსაძე. ეს არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ნიჭიერი კომპოზიტორი, ნიჭიერი ქალი. ლილიკოს სიმღერას გამოარჩევ ყოველთვის ყველასგან, იმიტომ რომ ძალიან ინტელექტუალური მუსიკაა. ძალიან ერთგულია და ძალიან კარგი მეგობარია. ყველაფერი ოჯახიდან იწყება და როცა მესმოდა პიეტრო მასკანის, ასევე პუჩინის, როსინის ოპერები, ასევე ნეაპოლიტანური სიმღერები, ქართული ხალხური სიმღერები, იქ შეუძლებელია რომ არ შეგიყვარდეს, არ დაინტერესდე და არ დაისახო მიზნად, რომ შენც რაღაცა ამ სამყაროში უნდა შეაბიჯო და რაღაც პატარა შექმნო. კვირას 22 საათზე. ავტოგრაფი რუსთავი 2-ის ეთერში.